გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. გადაცემას გაუწყობთ ჩვენ ივანე ბაკურაძე და მე მარიამ ტაკიძე. მოგესალმებით და დღევანდელი ჰეშთეგების შესახებ მცირე ვიდეო ანონს გთავაზობთ. ის ათასობით სტუდენტი, რომელიც განათლების მიღმა რჩება და საერთოდ აკადემიურ საღებას აპირებენ, აი იმაზე რას ფიქრობენ, აი არ ვიცი, არც რაღაც დაგეგმეს თითქოს რომ სტუდკალაქს გარემოტებენ, რაღაცებს მოაწესრიგებენ, მაგრამ ამის შესახებაც არაფერი, ამის შესახებ არაფერი არის მის საერთოდ, ან არნაირი რეაგირება არ აქვს. თუ ასე გავაგზელეთ და ჩვენ არ ქვეკნება ან ჟურნალისტებს არ ექნებათ იმის საშუალება რომ უსაფრთხოდ იმუშაონ, მაშინ არ ვიცით სანამდე მიყვანს, ხო უფრო სწორედ ვიცით სანამდეც მიყვანს და არ გვინდა რომ აქამდე მივიდეთ. მე ვისურვებდი რომ ჩვენს ხელისუფლების ლიდერებს, პრემიერ-მინისტრს მომდეს უფრო მეტი პიარა და მედი ვიზიტი ევროკავშირის წევრ ქვეყნების დედაქალაქებში. დღეს ეს არის დრო, რომელიც არის ისტორიული, მე ვიტყოდი, არ შეიძლება ამ ისტორიულ დროს არ გამოვიდეს. სტუდენტური პროტესტის დეტალებს ლიზი ძნელაძე გაგვაცნობს ევროკავშირის კითხვისა და პასუხების შესახებ. ივანე ჩხიკვაძე ღია საზოგადოების ფონდის ევროინტეგრაციის პროგრამის მენეჯერი ისაუბრებს მედია გარემოს მთავარ გამოწვევებსა და საფრთხეებს კი გიორგი გოგუა მედია ჩეკერის მთავარი რედაქტორი შეაჯამებს. შეგახსენებთ რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და მოსაზრების გაზიარება ჰეშტეგის Facebook გვერდზე შეგიძლიათ დარჩით ჩვენთან ერთად და იაქტიურებთ გადაცემის Facebook გვერდზე. ახლა კი ჩვენ პირველი ჰეშტეგის მოხილვა უნდა დავიწყოთ. დავიწყოთ პირველი ჰეშტეგის ფარგლებში გავაგზავნებთ საუბარ სტუდენტების წუხილისა და საჭიროებების შესახებ. 2 მაისიდან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა სწავლების პროცესი აუდიტორიებში აღადგინა. გამდინარე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობიდან სტუდენტების ნაწილი უნივერსიტეტის ამ გადაწყვეტილებას პროტესტით შეხვდა. აქციები უნივერსიტეტთან ჯერ კიდევ აპრილში დაიწყო და დღემდე გრძელდება. სტუდენტები ითხოვენ სწავლის ჰიბრიდულ რეჟიმში გაგრძელებას, რათა ყველამ შეძლოს განათლების მიღება და სასწავლო პროცესში ჩართვა. გამომდინარე ქირის ფასის გაძვირებისა, საცხოვრებლის არარსებობისა თუ სხვა ეკონომიკური პრობლემებისა, სტუდენტების ნაწილი დღემდე ვერ ახერხებს დედაქალაქში დაბრუნებას და სწავლის გაგრძელებას. სტუდენტების სათქმელს შემდეგ ვიდეოში დაამთავრებელი სემესტრის სტუდენტი ლიზი ძნელაძე გააშკარებს. გამარჯობა, მე ვარ ლიზი ძნელაძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დამამთავრებელი კურსის სტუდენტი. მე ვსაუბრობ იმ სტუდენტების სახელით, რომლებსაც აქვთ რეალურად სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები, რომლებიც შეეჯახნენ უამრავ უსამართლობას უნივერსიტეტის მხრიდან. პირველ რიგში მინდა შევეხო აი პანდემიის პერიოდში დაწყებულ პრობლემებს, როდესაც საქართველოს აღმოჩნდა ამ ეკონომიკურ სიდუხჭირეში, მასობრივად მუშევარი დარჩა ოჯახების რაღაც გარკვეული რაოდენობა და მათ შორის იყვნენ სტუდენტებიც, რომლებიც დარჩნენ სამსახურის გარეშე. მანამდეც მათ უწევდათ რაღაც ძალიან ძიმე პირობებში მუშაობა დაბალ ანაზღაურებაზე და ამის გარეშეც დარჩნენ, რეალურად აქ მუშაობდნენ იმის გამო, რომ გადაიხადათ ელემენტარული სწავლის გადასახადი და ჰქონოდათ საკვები. ამის გარეშე დარჩნენ და ოდესაც უნივერსიტეტმა გამოაცხადა ონლაინ სწავლება, იძულებული გახდნენ, რომ წასულიყვნენ რეგიონებში და მორგებოდნენ ამ ონლაინ რეჟიმს. პანდემიის შუა პერიოდში უნივერსიტეტი დაგვირდა, რომ გააგრძელებდა საუდიტორიო სწავლებას და სტუდენტები, რომლებიც აი ენდობოდნენ უნივერსიტეტის გადაწყვეტილებას, წავიდნენ თბილისში, იქირავეს ბინა, ორი თვის ქირა გადაიხადეს და აღმოჩნდა ისე, რომ სანამ სწავლა დაიწყებოდა, ერთი კვირით ადრე უნივერსიტეტმა განაცხადა, რომ ვიცით რა, ჩვენ ისევ ონლაინ ვრჩებით, იმიტომ რომ არ გვაქვს რესურსი, რომ ამ ყველაფერს მოვერგოთ. და ისინი იზოლებული გახდნენ, ისევ დაბრუნებულიყვნენ რეგიონებში და ფაქტობრივად ის ორი თვის გადახდილი ქირა გადაყარეს წყალში. გადააყრევინეს უფრო სწორად. უნივერსიტეტმა ესეთი მიზეზი გვითხრა, რატომაც იწყებდა სწავლებას. ეს იყო პირველი რიგში, რომ პანდემია დასრულდა და მეორე იყო ის, რომ ჩვენ გვინდა, რომ სტუდენტებს მივცეთ განათლების მაღალი ხარისხი. სტუდენტებს შემდეგ გაუჩნდა პროტესტი იმისა, რომ თუ მხოლოდ საუდიტორიო სწავლებისას ვიღებთ განათლების მაღალ ხარისხს, მაშინ ონლაინ სწავლებისას რატო გვახდევინებდით ამხელა გადასახადს? ესეც იყო. პანდემიის ფონს და დაემთხვა ისიც, რომ უნივერსიტეტმა კვლავ, რა თქმა უნდა, კვლავ მოითხოვა, რომ
აუდიტორიოს სწავლება უნდა განვაახლოთ და შემდეგ რამდენიმე დღეში დაიწყო რუსეთის ომი უკრაინაში, რაც პირდაპირ კავშირშია რუსების მასობრივ ჩამოსახლებასთან და ბინების ფასების გაზრდასთან. ზუსტად აქამდე გადაიხდიდა 500-600 ლარს ბინის ქირაში, ახლა მას უჭდება რაღაც 400-500-600 დოლარი. დავინახეთ ირგვლივ, რომ ყველა უნივერსიტეტი თითქმის ჰიბრიდულ რეჟიმზე გადავიდან, ან აირჩიეს ონლაინად და უწონებს დაუდნენ გვერდით და თესეუსგან მსგავსი განცხადებები არის მოდა. ამის შემდეგ წამოვიდა პროტესტი, ვითხოვდით ჰიბრიდულ სწავლებას და უნივერსიტეტმა ასეთი რამ გვითხრა, რომ რესურსი არ გვაქვს. რეალურად უნივერსიტეტს რესურსი აქვს ამის და აქვს იმის რესურსიც, რომ ის სტუდენტური საცხოვრებელი, რომელიც ფაქტობრივად დანგრეულია და სტუდენტებს, რა ვიცი, ძალიან ძიმე მდგომარეობაში უწევთ იქ ცხოვრება, იმის რესურსიც აქვთ, რომ ელემენტარული რაღაც შეესწორებინათ იქ და ესეთ მდგომარეობაში მათი სტუდენტები არ აღმოეჩინათ. სტუდენტები დააყენეს არჩევანის წინაშე, ან რამენერად უნდა შეეგუ ამ პრობლემას, ქუჩაში უნდა დაიძინო, ან დარჩეს სწავლის მიღმა. და ბევრი სტუდენტი ძულებული ხდება, რომ სწავლაზე უარი თქვან. და ამის გამო ჩვენ სტუდენტები ვითხოვთ ჰიბრიდულ სწავლებას, რომ რამენერად ყოველს ჰქონდეს განათლების უფლება. ის ათასობით სტუდენტი, რომელიც განათლების მიღმა რჩება და საერთოდ აკადემიურ საღებას აპირებენ, აი იმაზე რას ფიქრობენ, აი არ ვიცი, არც რაღაც დაგეგმეს თითქოს, რომ სტუდქალაქს გარემოტებენ, რაღაცებს მოაწესრიგებენ, მაგრამ ამის შესახებაც არაფერი, ამის შესახებ არაფერი არის მის საერთოდ, ან არნაირი რეაგირება არ აქვს. სტუდქალაქებს რაც შეეხებათ, ოდესაც რეგისტრაცია გამოცხადდა, დარეგისტრირდა ძალიან ბევრი სტუდენტი, განაცხადი შეიტანეს ბევრმა სტუდენტმა და მათ თქვეს ასეთი რამ, რომ სპეციალურად, თითქოს სპეციალურად დაწერა სტუდენტებმა და იმაზე ნაკლები არის, ვიდრე განცხადება, იმაზე ნაკლები სტუდენტია, ვიდრე განცხადება შემოვიდა, რაც რეალურად სისურელია, იმიტომ რომ მეც ვესწრები იმ ჯგუფში ვარ, სადაც ბავშვები წერენ თავენ პრობლემების შესახებ და თითქმის ყველამ ვისაც პრობლემა აქვს გააგზავნა. და რეალურად იმაზე მეტნი არიან, ვიდრე მათ გონიათ, რომ რაღაც 200-მდე სტუდენტი არის, რომელსაც რაღაც პრობლემა აქვს ამ მხრივ, არა, რეალურად არის, რა ვიცი, 1000-ობით სტუდენტი, რომელსაც ამ მხრივ პრობლემა აქვს და უბრალოდ არ შეუძლია ვიათ, რომ გაძრებულ ბინებში გადაიხადონ ეს თანხა. ჩვენ პროტესტი გვიჩნდება იმ მხრივ, რომ თუ უნივერსიტეტი არ ითვალისწინებს სტუდენტებს და უნივერსიტეტის სტუდენტი არ არის პრიორიტეტი, მაშინ სად მიდის ჩვენი გადასახადი, რას ხმარდება, ვინ იყენებს, ანუ ამის შესახებ ინფორმაცია ფაქტობრივად არ გვაქვს. უნივერსიტეტი ჩემი აზრით უნდა იყოს სამართლიანი, არ უნდა არღვევდეს სტუდენტების უფლებას. ორივე მხარე უნდა იქნას გათვალისწინებული, ვისაც აუდიტორიაში უნდა სწავლა, ვისაც ონლაინ უნდა სწავლა, ახლა რომ მიეცეთ მათ განათლების საშუალება, თუნდაც ერთი სტუდენტი, რომელიც დარჩება სწავლის მიღმა, იქნება, რა ვიცი, აი სტრესთან ასოცირდება, დაინახოს მის თანაკურსელებს, რომლებიც სწავლობენ, ამთავრებენ უნივერსიტეტს და იღებენ დიპლომს და ვფიქრობ, რომ მათთვის ეს იქნება სტრესული და გონია, რომ ზოგადად არავინ არ უნდა დაიჩაგროს ამ მხრივ და ყველას უნდა მიეცეს იმის უფლება, რომ დაამთავროს უნივერსიტეტი და მიიღოს განათლება. შემდეგ ჰეშტეგი მედია გარემოს შეეხება. 3 მაისი პრესის თავისუფლების მსოფლიო დღეა. ყოველწლიურად საერთაშორისო ორგანიზაცია რეპორტიორების საზღვრებს გარეშე ანგარიშს აქვეყნებს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში არსებული მედია გარემოს შესახებ. 2020 წლის ანგარიშის თანახმად, პრესის თავისუფლების ინდექსით საქართველო 180 ქვეყანას შორის 99 ადგილს იკავებს. გასულ წელთან შედარებით მონაცემები გაუარესებულია. მაგალითად, 2021 წლის ანგარიშში საქართველო მე-60 ადგილზე იყო. არსებულ მედია გარემოს მთავარ გამოწვევებსა და საფრთხეებს შემდეგ ინტერვიუში გიორგი გოგუა, მედია ჩეკერის მთავარი რედაქტორი, მიმოიხილოს. გიორგი, გამარჯობა. გილოცავ პრესის თავისუფლების დღეს. უნდა დავიწყოთ ერთგვარად ზოგადი მიმოხილვით და პირადი გამოცდილების გაზიარებით, მაგალითად შენთვის როგორც ჟურნალისტისთვის, რას ნიშნავს პრესის თავისუფლება და როგორ შეხვდი ახალ მონაცემებს, ამ შემთხვევაში გულისხმობ საერთაშორისო ორგანიზაცია რეპორტიორების საზღვრებს გარეშე ყოველწლიურად აქვეყნებს ზოგად შეფასებას ქვეყნების. 2020 წლის ინდექსის მიხედვით ბოლო ერთ წელში საქართველოში პრესის თავისუფლების მდგომარეობა გაუარესდა, ის გამოც ქვეყანა მე-60 ადგილიდან 99 ადგილზე გადაინაცვლა. როგორ შეაფასებდი ამ მონაცემებს? პირველი პრესის თავისუფლების დღეს რაც შეეხება, ნუ სიმბოლური დღე არის ჩვენთვის ყველასთვის, ჟურნალისტებისთვის და შეხსენება ყოველ წელს იმის,
როგორი უნდა იყოს თავისუფალი პრესა, უნდა იყოს დამოუკიდებელი, რომ უნდა იყოს დამოუკიდებელი, რომ იყოს ობიექტური, დაბალანსებული და ცდილობდნენ რაღაც პოზიტიური სოციალური ცვლილებების მიღწევას. ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ეგ არის პრესის, მედიის ვალი და მედიას უნდა კონდეს ამის შესაძლებლობა თავისუფალი მედია გარემოს პირობებში. რეპორტიორების საზოგადოების შანგარის რაც შეეხება, ძალიან სამწუხარო იყო დღეს, მაგრამ პრინციპში ამას ველოდით წელს, იმიტომ რომ პირველ რიგში გვახსოვს 5 ივლისი, რაც ხდებოდა შაშან 5 ივლისს და ანგარიშშიც აღნიშნული იყო, რომ უპრეცედენტოდ დიდი მასშტაბის თავდასხმა იყო მედიაზე 5 ივლისს, ხო, შაშან გვახსოვს 50-ზე მეტი ჟურნალისტი და მედიის წარმომადგენელი დაშავდა და თავს დაესხნენ და ზოგიერთი მათგანი ძალიან ძიმედაც და ერთი შემთხვევა პირდაპირ დაუკავშირეთ მაგას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გვახსოვს ერთი ადამიანი კიდევ გარდაიცვალა ამის შემდეგ ერთ კვირაში. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ცუდი, მართლა ძალიან ცუდია, რომ ამას ველოდებოდით, იმიტომ რომ წინასწარ ვიცოდით და ეს მოგვიდა ეს დღევანდელი ანგარიში პრინციპში არ არის პირველი შეფასება, რომელიც ბოლო ერთი წლის განმავლობაში მოყვის, ხო, ბევრი სხვადასხვა თუ გინდა ქართული და საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც მედიის კვლევაზე მუშაობს, ამბობს, რომ საქართველოში მკვეთრად გაუარესდა მედიის თავისუფლება. და ყველგან არის ეს ერთი და იგივე შეფასება, რომ მედია არის მართალია მრავალფეროვანი, ანუ პლურალისტული, მაგრამ ძალიან უკიდურესად პოლარიზებული. ეს ერთი და მეორე, მედიის მიმართ დამოკიდებულება არის ასევე გაუარესებული და ჩვენ გვახსოვს იგივე თუნდაც ხელისუფლების მხრიდან მედიის ნაწილის მიმართ გაკეთებული ძალიან ბევრი განცხადება, რომელსაც ასევე მოყოლია რეაქციები როგორც ორგანიზაციების, ასევე თუნდაც ოფიციალური პირების მხრიდანაც და ეს ძალიან მოქმედებს ეს ერთი მხრივ მედიის რეპუტაციაზე და მეორე მხრივ მოქმედებს თვითონ მედია გარემოს გაუარესებაზეც. საინტერესოა, რომ ეს ორგანიზაცია მედია გარემოს ძირითადად აფასებს 5 ინდიკატორის მეშვეობით, ეს არის პოლიტიკური, ეკონომიკური, კანონმდებლობა, სოციალური ინდიკატორი და უსაფრთხოება. მთავარ გამოწვევებსაც ამ კატეგორიების მიხედვით ასახელებენ ძირითადად. აი, უფრო ვრცლად რო ვისაუბროთ, შენთვის პირადად რა სახის მოწვევები, პრობლემები და საფრთხეებია მეტად შესამჩნევი და დამახასიათებელი ჩვენი მედია გარემოსთვის? ალბათ ყველა მიმართულებით გვაქვს გამოწვევა. ანუ უსაფრთხოება, კიდე ერთხელ 5 ივლისმა გვაჩვენა, რომ უსაფრთხოება არის ძალიან დიდი გამოწვევა მედიისთვის და მანამდეც და მერეც ჰქონდა ესეთი შედარებით მცირე მასშტაბის, თუმცა ასევე საყურადღებო პრობლემებიც. მაგრამ ბოლო დროს ერთი რაზეც ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ, არის მედიის მიმართულებით და სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების მიმართულებით კანონმდებლობა. ჩვენს კანონმდებლობაზე ბევრი კომპეტენტური შეფასება ამბობს, რომ დღეს ჩვენი მოქმედი კანონმდებლობა სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების კუთხით არის ერთ-ერთი საუკეთესო და იძლევა გარანტიას, გამოხატვის თავისუფლების კუთხით გარანტიას. და არის მცდელობები ყოველ შემთხვევაში, ჯერ ეს პროცესი არ დაძრულა და იმედი მაქვს, რომ არც დაიძრება, მაგრამ არის მცდელობები, რომ თქვათ ის რო მედი ის საკითხები, რომლებიც დღეს არის თქვათ მედიის თვითრეგულირების სფეროში და ჩვენ თავხდებით, რომ მედიის, ანუ მედიის გამოხატვის თავისუფლების დასაცავად თვითრეგულირება არის საუკეთესო გზა. გვაქვს მცდელობები სხვადასხვა მხრიდან, რომ ეს თვითრეგულირ მედიის თვითრეგულირების სფეროში მოქცეული საკითხები გადავიდეს რეგულირების სფეროში. რაც იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფო შესაძლოა, თუ მოხდება საკანონმდებლო ცვლილებები, შესაძლოა, რომ სახელმწიფოს ჰქონდეს უკვე საშუალება ჩაერიოს იმაში, როგორ და რას აშუქებს მედია, რაც არის საგანგაშო. ყოველ შემთხვევაში, ახლა ეს საკითხი ეგრემწვავე დარდგას და იმიტომ რომ არ არის არც განხილვა დაწყებული პარლამენტში, არც აფერი, თუმცა შაშან წლის ბოლოს ერთი საკანონმდებლო ინიციატივა უკვე შევიდა პარლამენტში და არის ეს საკანონმდებლო ინიციატივა არის კონკრეტულად ცილისწამების თემაზე, რომელიც შესაძლო არის, რომ შემდეგ უკვე გადაიზარდოს იმაში, რომ ისეთი ინტერპრეტაცია შეიძლება მიეცეს ამას, რომ იყოს მედიის დარეგულირების მცდელობა. სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან ღიაობა,
სხვადასხვა მედიის მიმართ, ასევე გვესმის ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც თქვა ამ თუ იმ მედიას არ ეძახიან სახელმწიფო თქვა პრესკონფერენციებზე და ასე შემდეგ. Ну, ამ შემთხვევაში გულისხმობთ ოპოზიციური მედიები, ის მედიები, რომლებიც ამბობენ, რომ არიან ოპოზიციურად გაწყობილები, და ეს გვაქვს. Да ну, მესამე ჩემთვის პირადად უკვე არა თქვა რაც პოლიტიკური თუ რაღაც გადმოსახედიდან, ჩემთვის როგორც ჟურნალისტისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა თვითონ ეს პოლარიზაცია, რომ გვაქვს ჩვენ მედიის ორი მხარე. Ну, ამ შემთხვევაში ვაპარაკობ პრინციპში რეალურად საუბარი არის ტელევიზიებზე, იმიტომ რომ ტელევიზიები დღესაც საქართველოში დღემდე არიან ყველაზე პოპულარული ინფორმაციის მიღების და გავრცელების საშუალება. Ну, ადამიანების უდიდესი ნაწილი ინფორმაციას მიიღებს ტელევიზიიდან და ასევე ყველა კომპეტენტური ორგანიზაცია ლაპარაკობს იმაზე, რომ ჩვენთან ეს მედია არის პოლარიზებული და ნაწილს აქვს მიკერძოება ხელისუფლების მიმართ, ნაწილს აქვს მიკერძოება ოპოზიციის მიმართ, რაც ჩემი აზრით პრობლემა არის. და იდეალურ შემთხვევაში ალბათ ვისურვებდი, რომ კონდეს ისეთი მედია, რომელიც ასრულებს პირნაცვლად თავის საქმეს და არ არის არავის მიმართ მიკერძოებული, არ ერიდება არავის კრიტიკას და არის კონტროლებელი გადაწყვეტილების მიღების პირების. გიორგი, რამდენიმეჯერ ახსენე 5-6 ივლისის მოვლენები. აი, ბოლო წლების განმავლობაში ჟურნალისტების დევნის შევიწროების ეწოლის მრავალი ფაქტი შეიძლება გავხსენოთ საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან, სხვადასხვა მედია საშუალებებიდან. მათ შორის იყო მაგალითად რუსთავი ორის საქმე, იყო აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელში 2019 წლიდან განვითარებული პროცესები, ასევე 5-6 ივლისის მოვლენები და ძალადობის მასშტაბური შემთხვევები, ასევე აი საზოგადოებრივი მაუწყებლის ბოლო ამბები დაკავშირებული გადაცემა ახალ კვირასთან. ეს არის ძალიან მცირე ჩამონათვალი ერთგვარად, თუმცა მაინც რომ განვიხილოთ, რომ არ განვიხილოთ აი ცალკეულ შემთხვევებად, რა საერთო სურათს გვიქმნის თითოეული ეს ეპიზოდი მედია გარემოსთან მიმართებით? საერთო სურათი ძალიან მოკლედ რო ვთქვათ, ის არის, რომ მედია ვიღარ, ანუ მედიას არ ეძლევა საშუალება შეასრულოს თავისი საქმე. და თუნდაც ჟურნალისტების დევნა ჩვენ გახსოვს თავდასხმები, ხო, ხუთილისავ შაშან წლის დასაწყისში, მე მგონი 2 თუ 3 თავდასხმა იყო რამდენიმე ჟურნალისტზე. მოდი ცალკე თავდასხმები გავავიხილოთ. ერთი არო თვითონ ეს თავდასხმები პრობლემა არის და ბევრს ლაპარაკობთ იმაზე, რომ იგივე ხელისუფლების ეს რიტორიკა ჟურნალისტების მიმართ არის წამახალისებელი ამ თავდასხმების, რომ მუდმივად გვესმის, რომ ეს ადამიანები არიან ესეთები, ისეთები, შესაბამისად იქნება საზოგადოებრივი განწყობა, რომელიც გადაიზარდა აი ამ ყველაფერში, თავდასხმაში, რასაც ხედავთ. ეს ერთი. და მეორე უფრო მნიშვნელოვანი პრობლემა ამ თავდასხმის შემდეგ, თავდასხმების შემდეგ არის ის, რომ პრინციპში იგივე 5 ივლისის საქმე რო ავიღოთ, კი ვიღაცები დააკავეს ამის გამო, მაგრამ მუდმივად არის ლაპარაკი და მუდმივად ჩვენ ვამბობთ იმაზე, არა მარტო ჩვენ, ასევე ამას ლაპარაკობენ გავლენიანი და კარგი რეპუტაციის მქონე ეს ორგანიზაციები, რომ არაფერი არ გააკეთა ხელისუფლებამ ძალადობის ორგანიზატორების მიმართ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ კვირების განმავლობაში გვესმოდა მოწოდებები, მუქარა და პრინციპში იყო, მინიმუმ იყო შესაძლებლობა, რომ ამაზე გამოძიება დაწყებული იყო, თუმცა ამ ძალადობის ორგანიზატორების მიმართ არ არის მართლზომიერი მიდგომა. ყოველ შემთხვევაში ამ გადმოსახედიდან ძალიან მარტივად, რო ვთქვათ, რაც ხდება, როგორი დევნაც არის მაგალითად ჟურნალისტების რუსეთში, რომელსაც ახლა ძალიან კარგად ხედავთ, ხო, აი მომის მიმდინარეობის დროს, კიდათ კანონმდებლობის კუთხით, კიდათ ფიზიკური და ასე შემდეგ. თუ ასე გავაგრძელებთ და ჩვენ არ ქვეკნება, ან ჟურნალისტებს არ ექნებათ იმის საშუალება, რომ უსაფრთხოდ იმუშაონ, მაშინ არ ვიცით სანამდე მიყვანს, ხო, უფრო სწორად ვიცით სანამდე მიყვანს და არ გვინდა რომ აქამდე მივიდეთ. და ამის მთლიანად შეფასება რეალურად ძალიან მარტივი არის, ის რომ კიდე ერთხელ ჟურნალისტების ვითხეს საქართველოში არ არის უსაფრთხო გარემო და ჟურნალისტების რეპუტაცია ხალხში არის ძალიან ფაქტობრივად განადგურებული, ჩათვალეთ, იმიტომ რომ დღეს როდესაც გადიხარ ქუჩაში, გადიხარ ხალხში და ეუბნები რომ ჟურნალისტი ვარ, უფრო დიდი შანსია რომ
უბრალოდ აგრესია გამოიწვია, ვინც არ უნდა იყო, არ აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში, რომელი მედიის, რომელი ტელევიზიის, რომელი ონლაინ მედიის თუ ასე შემდეგ წარმოადგენელი ხარ, უბრალოდ სიტყვა ჟურნალისტი უკვე იწვევს აგრესიას ხალხში და უკვე ჩნდება ხალხში იმის განცდა, რომ შენ ცდილობ რომ რაღაც გააფუჭო ამით, ან მათ გაუფუჭო რაღაცა, კითხვას ვერ სვა. ყოველთვის მუდმივად შენზე მოდის აგრესია. რა თქმა უნდა, არის გამონაკლისებიც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საფრთხის შეგრძნება უფრო მეტია. და თუნდაც რო ავიღოთ მაგალითად და დაახლოებით ესე 8-10 წლის წინ, კი, ყოველთვის იყო ხოლმე, იყვნენ ისეთი ხალხი, ვისაც, ნუ, არ უნდათ ხოლმე მედიასთან ლაპარაკი, მაგრამ სულ ვიხსენებ, იგივე აქციებზე, როდესაც გადიოდი, მათ შორის ის აქციებზე, რომელიც ხო, ანუ 5 ივლისს ხო ეს ყველაფერი მოყვა თბილისი პრაიდის მარშის გამართვის თემას. იგივე ამბავი ქონდა ხოლმე ჩვენ ყოველ წელს 17 მაისზე, ხო? ხალხი გამოდიოდა და ჟურნალისტები მუდმივად ვაშუქებდით, კი, ყოველთვის იყო ჩვენ მიმართ რაღაცა შეძახილები, ასე შემდეგ, მაგრამ ძალიან იშვიათად იყო ხოლმე ის, რომ თუნდაც მაგ დროს რაღაც წლების წინ, როდესაც მუშაობდით ხოლმე, ნაკლებად იყო ესეთი ფიზიკური აგრესია. როცა დღეს ჩვენ ვართ ფიზიკური აგრესიის რისკის ქვეშ მუდმივად. აი ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, რომელიც გადაწყვეტაც პრინციპში არის სახელმწიფოს ვალდებულება, იმიტომ რომ როგორც ნებისმიერი ტიპის ზალადობა უნდა რეალურად აღმოფხვრას შესაბამისმა საკანონმდებლო ან სამართალდამცავმა ორგანოებმა. არის ძალიან საინტერესო ჩანაწერი კვლავ ზემოთ აღნიშნულ ანგარიშში, როდესაც პოლიტიკურ და პარტიულ ინტერესებზე ვსაუბრობთ, ერთი, როდესაც დიდი მედია საშუალებები იცავენ თავიანთი მფლობელების ინტერესებს და მეორე, როდესაც ხელისუფლება ერევა სახელმწიფო მედიაში და კრიტიკას პასუხობს ცენზურით და დაშინებით. ანუ ყოველივე სადამდე შეიძლება მიგვიყვანოს და რა რეალობა შეიქმნას? თუ ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ გვინდა ვიყოთ დემოკრატიული ქვეყანა, მედიის არსებობა ამის არის გადამწყვეტი. ანუ უბრალოდ ისეთი მედიის არსებობა, რომელსაც ხალხი ენდობა. იმიტომ რომ თუ ჩვენ ვამბობთ კიდევ ერთხელ იმას, რომ მედია არის ხელისუფლების და ყველა შემთხვევაში ხელისუფლების მოდარაჯე ძაღლი, რომელიც მუდმივად უყურებს რამე ხომ არ დააშავა ვიღაც გადამწყვეტილების მიმღებმა ადამიანმა, იმ ადამიანმა, რომელსაც აქვს პასუხისმგებლობა მოსახლეობის წინაშე და მედიის ვალი არის ეს, არა მარტო უბრალოდ ფუნქცია კი არა, მოვალეობა არის, რომ ეს ყველაფერი გააშუქოს და მიიტანოს ხალხამდე. და ჩვენ ვიცით, რომ მედიის გაშუქებას ძალიან ხშირად მოყოლია ისე დიდ ქვეყნებში, თუნდაც ამერიკაში მოყოლია მაგალითად პრეზიდენტის გადადგომა. ხო, მედიის მიზანი არ არის, რომ გადააყენოს პრეზიდენტები, მედიის მიზანი არის, რომ ამხილოს უსამართლობა და ამხილოს კორუფცია და ასე შემდეგ, ხო? თუ ჩვენ გავანადგურებთ მედიის რეპუტაციას, ანუ უბრალოდ ჩვენ რა, თუ მედიას რეპუტაციას გავანადგურებენ, შესაბამისად დაიკარგება მედიის მიმართ ნდობა და თუ მედიის მიმართ ნდობა დაიკარგება, ეს პირველ რიგში ხელს აძლევს ისევ ძალაუფლების მქონე ადამიანებს. შესაბამისად, თუ ასე გაგრძელდა, როგორც გრძელდება დღეს, მართლა ძალიან ცოტა გვაშორებს იმისგან, რომ მედიამ სრულიად დაკარგოს ადამიანების ნდობა და სხვა კვლევები ასევე ჩვენ გვეუბნება, რომ მედიები ნელ-ნელა კარგა, ანუ ადამიანები მედიის მიმართ ნელ-ნელა კარგავენ ნდობას კიდეც. ის რომ გვაქვს ჩვენ პოლარიზაცია, ის რომ რეალურად გვაქვს რაღაცა ამბის, მხოლოდ ორი მედალი ამბის, მაშინ როცა არ არის შავი და თეთრი, ხო? ის ყველაფერია ჩვენ გვხვდება და მედიამ ზუსტად ის უნდა აჩვენოს, რომ მხოლოდ შავი და თეთრი არ არის ყველაფერი და ამ შემთხვევაში მხოლოდ ეს სურათი გვაქვს. ესეც კიდევ ერთხელ აძლევს ხელს ძალაუფლების მქონე პირებს და იმის ვარაუდი, რომ რა მოხდება შემდეგში, სანდე შეიძლება მიგვიყვანოს, შეიძლება მიგვიყვანოს ისევ ერთხელ იქამდე, რომ მედიამ დაკარგოს ნდობა საბოლოოდ და არ ვიცი, დავკარგოთ დემოკრატია, დავკარგოთ ის, რაც არის ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, სიტყვის გამოხატვის თავისუფლება და საბოლოო ჯამში კიდევ ერთხელ მივიდეთ იქამდე, რომ აღარ ვიყოთ ისეთი სახელმწიფო, რომელიც ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ და გვინდა ვიყოთ ესე დასავლური ტიპის დემოკრატიის მქონე სახელმწიფო.
ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც მედია გარემოზე ვსაუბრობთ, აღვნიშნოთ ასევე რეიტინგის გავლენა პროდუქტზე, ანუ როგორ იცვლება მაგალითად რეიტინგის პრიორიტეტულობას, როგორი გავლენა აქვს თემებზე თუ იმ საჭიროებებზე, რაც შეიძლება საზოგადოებას ჰქონდეს, და ასევე ხარისხი და ჟურნალისტური ეთიკა. შენ დაკვირვებით ამ მხრივ როგორია გარემო, როგორი პროდუქტი ვრცელდება და რამდენად არის, თქვა, შესაბამისობაში აღიარებულ სტანდარტთან? ძალიან სულუკად რო ვთქვა, უკეთეს ვისურვებდი, რომ იყოს ჩვენი მედია ყველა მხრიდან. და არაზრუს მე არ მალავ იმას, რომ რომელი მხარეც არ უნდა იყოს მედიაში, რეალურად მხარეები მედიაში არ უნდა არსებობდნენ, უკვე პრობლემაა, რომ მხარეები არსებობს, უკვე პრობლემაა, რომ არის პოლარიზაცია კიდევ ერთხელ და ეს არ არის ფუჭი სიტყვა, ნამდვილად არის პოლარიზაცია და ნამდვილად გვაქვს ჩვენ ხელისუფლების და ოპოზიციის მიმართ მიკერძოებული დიდი მედიები. რაც საერთაშორის ნაკლებად ეხება, ძალიან ნაკლებად ეხება ონლაინ მედიას, რომელზეც ეთიკის და სტანდარტების კუთხით ვერც ჩვენ და ვერც პრინციპში ამ მედიის მკვლევარები ვებს ვერ ამბობენ, იმიტომ რომ ყველაზე უფრო დაბალანსებული, ყველაზე უფრო ეთიკური ამ ქვეყანაში არის ონლაინ მედია, რომელსაც სამწუხაროდ აქვს ძალიან ცოტა რეიტინგი. და ის მედიები, ან ტელევიზიები ამ შემთხვევაში, რომელსაც ყველა დიდი რეიტინგი აქვს, ამას სამწუხაროდ ვერ მიყვებიან და კი, ძალიან დიდი პრობლემა არის ეს სენსაციურობა და ძალიან ხშირად ეთიკის და სტანდარტების დარღვევა, მხოლოდ იმის გამო, რომ ისინი რეიტინგში ეჯიბრებიან ერთმანეთს. იდეალურ შემთხვევაში ალბათ მედიები ერთმანეთს უნდა ეჯიბრებოდნენ, რაღაც ეთიკურად გაშუქებაში, რა, სულ ერთია კიდევ ერთხელ, რომელი მხარე არის, რა, ამიტომ რომ ვიღაცა ცილი დამწამოს, ახლა რომ ვიღაცა ან ერთ მხარეს მიჭერ პოზიციას, ან მეორე. სულ ერთია ჩემთვის, მედია არის მედია და მედიას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ვალდებულებები, რომელი ვალდებულებებიც უნდა დაიცვას და პირველ რიგში ეს არის აი იმ ფუნდამენტური ღირებულებების დაცვა, იმ ეთიკის და სტანდარტის დაცვა, რომელიც ძალიან ხშირია დაუწერელი კანონებიც არის, ანუ ეს არ არის გუში და დღეს მიღებული რაღაცა რომელიმე ორგანიზაციის მიმართ, ეს არის ეთიკის უნივერსალური სტანდარტები, რომლებიც რაც არსებობს პროფესიული მედია, პროფესიული ჟურნალისტიკა, იქიდან მოყოლებული დღემდე გვაქვს, მაგრამ ჩვენ ეს ყველაფერი ნელ-ნელა დავივიწყეთ სამწუხაროდ. ეგეც არის, ანუ ჩვენ როცა ვამბობთ, რომ მედია კარგავს საზოგადოების ნდობას, ესეც არის ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ ადამიანები ნაკლებად ენდობიან ამ მედიებს, ხო, და ადამიანები ძებენ ალტერნატიულ წყაროებს იმისთვის, რომ გაეცნონ ინფორმაციას. მაგრამ ეს უმას ვიძახი, რომ ჩვენ არ უნდა მოვთხოვოთ აუდიტორიას ალტერნატიული გზების ძიება, როცა ჩვენ თვითონ ვართ ინფორმაციის გამავრცელებლები და ჩვენ ძალიან მარტივად შეგვიძლია მათ მივაწოდოთ ინფორმაცია ისე, როგორც ისინი იმსახურებენ. და კიდე ერთხელ, ეს არის ჟურნალისტური ეთიკის, სტანდარტის, ბალანსის, სამართლიანობის პრინციპების დაცვით. რასაც ჩვენი მედია სამწუხაროდ უმეტეს შემთხვევაში, მოდი არ ვიტყვი 100%, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში დღეს სამწუხაროდ ვერ პასუხობს. და ბოლოს, გიორგი, რას ეთყოდით და უსურვებდით ჟურნალისტებს საქართველოში? მოდი, მე თვითონ ვისურვებდი, რომ საქართველოში ჟურნალისტიკა და მედია იყოს დაბალანსებული, მიზდევდეს დასავლური კარგი მედიის სტანდარტებს, იყოს ყოველთვის სამართლიანობის მხარეს და არასდროს არ საუბრობდეს რომელიმე პარტიული პოზიციიდან. მადლობა, გიორგი, და ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, უსაფრთხო გარემო და დევნისგან თავისუფალი გარემო ჟურნალისტებს. ხო, ამას არ ვისურვებდი, ამას მოვთხოვდი უფრო ხელისუფლებას, რომ ჟურნალისტებს ჰქონდეთ. ხო, აი მოდი ამასაც ბარემ ვიტყვი რა, ანუ ერთი არას ვისურვებ და მეორე ამბავი არის ეგ, ანუ როგორიც არ მე რა ჩვენ რაც არ უნდა ვაკრიტიკოთ მედია ნებისმიერი კუთხიდან საბოლოო ჯამში, როგორიც არ უნდა იყოს მედია, როგორც არ უნდა არღვევდეს თუნდაც ის სტანდარტებს, ხელისუფლება, სამართალდაუცავი უწყებები, სასამართლო ყველა ვალდებული არის, რომ პირველ რიგში დაიცვას ადამიანების უსაფრთხოება და მედიას შეადგენენ ასევე ადამიანები. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს იყოს გარანტირებული მედია გამოყენება სახელმწიფოს მხრიდან. ანუ ეს უფრო მეტად არის მოთხოვნა, რომლის უფლება გვაქვს, ჩვენი ფუნდამენტური უფლება არის, რომ ვიყოთ დაცულები საფრთხისგან. და ეს უფლება თავისთავადზე აქვს აღებული სახელმწიფოს და მან ეს უნდა უზრუნველყოს. შესაბამისად, ამას ვერავის ვერ ვისურვებ, ამას პირდაპირ მოთხოვდი სახელმწიფოს, რომ დაიცვას მედიის უსაფრთხოება.
მადლობა გიორგი ინტერვიუსთვის და ძალიან ვრცელი ინფორმაციული პასუხებისთვის. ვისურვოთ, რომ მომავალ წლებში აღარ იყოს ასე ვთქვათ დაქვეითება არც ერთ საერთაშორისო ანგარიშში თუ ადგილობრივში თუ ასე შემდეგ და იყოს უფრო მეტი ნდობა საზოგადოების მხრიდან მედია საშუალებების მიმართ. 11 აპრილს საქართველოს ევროკომისიამ შეკითხების კრებული გადასცა. კითხვები, რომელიც რამდენიმე ასეულ შეკითხვას აერთიანებს, იმის განსასაზღვრად არის საჭირო, თუ რამდენად არის მზად ქვეყანა გახდეს ევროკავშირის წევრობის კანდიდატი. ევროკავშირის კითხვარი მრავალ სფეროს მოიცავს და მისი შევსება აუცილებელი პროცედურული ეტაპია ყველა იმ ქვეყნისთვის, რომელსაც სურს ევროკავშირში გაწევრიანება. კითხვასთან დაკავშირებით თავიდანვე მრავალი კითხვა გაჩნდა. პროცესთან დაკავშირებით თავდაპირად დისკუსია გამოიწვია იმ დეტალმა, რომ კითხვები შინაარსი არ იყო საჯარო. შემდეგ კითხვები ცნობილი გახდა, თუმცა პასუხები კვლავ არ არის საჯარო. ან გაასაჯაროვეთ პასუხები, ან დაასაბუთეთ, რატომ არ აკეთებთ ამას. 2 მაისს არასამთავრობო ორგანიზაციებმა გაავრცელა ერთობლივი განცხადება და ამგვარად მიმართა ხელისუფლებას. კითხვების მიღების, შევსების პროცესებზე, უკვე გასაჯაროვებულ კითხვებსა და გამოუგვეყნებელ პასუხებზე შემდეგ ინტერვიუში უფრო ცვლად საუბრობს ივანე ჩხიკვაძე, ის ღია საზოგადოების ფონდის ევროინტეგრაციის პროგრამის მენეჯერია. ჩვენ გიტოვებთ ინტერვიუს და დაგემშვიდობებით შემდეგ ხუთშაბათამდე დავბრუნდებით უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. კარგი მზადდებოდეთ, ნახვამდის. საქართველომ და მოლდოვამ 3 მარტს უკრაინის კვალდაკვალ გააკეთეს ოფიციალური განაცხადი ევროკავშირში გაწევრიანებაზე. უკვე 11 აპრილს გადაეცა ევროკავშირის წევრობის განცხადებასთან დაკავშირებული კითხვარი საქართველოს და მოლდოვას. ეს პირველი კითხვარი უკვე შევსებულია და რიგი დგას უკვე მეორე კითხვარზე, რომლის შევსების ვადა 13 მაისის ჩათვლით არის განსაზღვრული. ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა სწორედ ეს კითხვარებია და ასევე ის პროცესი, რომელსაც საქართველო მოლდოვასთან და უკრაინასთან ერთად გადის ევროკავშირთან გაწევრიანების საქმე, ევროკავშირის გაწევრიანებასთან დაკავშირებით. და თემაზე ჩვენი სტუმარი არის ივანე ჩხიკვაძე, ღია საზოგადოების ფონდის ევროინტეგრაციის პროგრამის მენეჯერი. ბადონებანე, პირველ რიგში უნდა ვისაუბროთ კითხვის შესახებ, რომელსაც საკმაოდ რეზონანსული გამოდგა ჩვენ საზოგადოებაში და ეს საკითხი შეეხებოდა მის გასაჯაროებას. თქვენ გასაჯაროდა პირველი კითხვარი უკვე როგორ აფასებთ ამ კითხვებს, რაზე გააკეთა აქცენტი ევროკავშირის მხრიდან და რა იყო ძირითადი მიმართულებები, რომლებიც აი ამ კითხვარმა მოიცვა? კიდევ ერთხელ მოგესალმებით მის მაყურებელს. რა შეეხება კითხვებს, რომელიც მიიღო საქართველომ, პირველ ნაწილზე ალაპარაკი, რა თქმა უნდა, მეორე ნაწილი უფრო ტექნიკურია და ტექნიკურ დეტალებს შეეხება და ვაჭრობას და ტექნიკურ ბარიერებს ვაჭრობაში, ასევე სანიტარულ და ფიტოსანიტარულ მოთხოვნებს. პირველი ნაწილი არის პოლიტიკური ნაწილი, იქ განსაკუთრებული აქცენტი არის გადატანილი მართსაჯულებაზე, ასევე არის გადატანილი აქცენტი ადამიანის უფლებების დაცვას. შესაბამისად, ეს არის ერთგვარი სიგნალი იმასთან დაკავშირებით, თუ რაზე აკეთებს აქცენტს და რაზე სწორედ მახვილს ევროკავშირი საქართველოს ან ურთიერთობებში. ანუ ეს არის ის ინფორმაცია, რომელიც მოითხოვა ჩვენგან ევროკავშირმა, რომლის გადამუშავების შემდეგაც და სხვა ინფორმაციებზე დაბრუნებით, მაგალითად, რომ მარტო ამ კითხვებზე პასუხი არ იქნება, ის წყაროლის საფუძველზე მიიღებული იქნება გადაწყვეტილება, ევროკავშირი გადაწყვეტს მიანიჭოს თუ არ მიანიჭოს საქართველოს კანდიდატის სტატუსი, თუ მიანიჭოს რა პირობებით, ან თუ არ მიანიჭოს რა პირობებით წაუბრუნოს შემდეგში. საინტერესოა ასევე ჩვენ ვისაუბროთ თვითონ შევსების პროცესზე, ამანაც გამოიწვია რა ერთი კითხვა, როგორი იყო შევსების პროცესი ვადებთან მიმართებაში და ასევე ვინ იყო ჩართული აი ამ პროცესში? ხო, ჩართულობას რა შეეხება, ეს იყო ხელისუფლების გასაკეთებელი საქმე და ხელისუფლება აკეთებდა და აკეთებს დღესაც აღმასრულებელ ხელისუფლებას. უბრალოდ კარგი იქნებოდა რაღაცნაირი კონსულტაციები ყოფილიყო უნდა სიმ საკითხებზე, რა საკითხებიც ეხება მაგალითად იმ სამოქალაქო საზოგადოებას. კითხვაში არის 5 შეკითხვა 34-დან 38 კითხვის ჩათვლით, რომელიც უშუალოდ ეხება სამოქალაქო საზოგადოებას. მინიმუმ ალბათ უპირიანი იქნება და გონივრულიო ამ თემაზე მაინდა გამართულიყო ერთი შეხვედრა ხელისუფლებასა და სამოქალაქო საზოგადოებას შორის. ვადებს რა შეეხება, ჩვენ ერთი თვე ქონდა მოცემული, ეს ერთი თვე ეხლა გადის უკვე რამოდენიმე დღეში და შესაბამისად მე მაქვს ოლოდინი, რომ ამ ვადებს შეიძლება ჩავიტებით, იმიტომეთეს რომ პირველი ნაწილი წარმოდგენილია და ვიცით რომ მუშაობა მეორე ნაწილზე მიმდინარეობს და წარმოადგენთ დროულად. ამ შემთხვევაში მე არასწორად მგონი ეს აჟიოტაჟი, რაც უკავშირდება მოლდოვას და უკრაინის მიერ ამ პასუხების ადრე ჩაბარებას. მგონი აქ თავი არ არის რაღაცა შეჯიბრის ესე
ამ ფორმით ჩამოყალიბება მთავარი უბრალოდ ის პასუხები, რაც იქნება რამდენად იქნება ამოწურავი და დამოყოფილი. დიახ, ბატონო, საინტერესო ასევე გასაგებია საერთოდ წუხილი თვითონ კითხვებთან მიმართებაში, თქვა შევსების პროცესთან დაკავშირებით, მეორე უკვე პასუხები, რომლის გასაჯაროებაც დღემდე არ ხერხდება და ასევე ჩვენ მოვისმინეთ საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადება ამასთან დაკავშირებით, რომ თქვა არის იქ ის საკითხები, რაზეც თქვა საჯარო დისკუსია ვერ გამართება რიგი მიზეზების გამო. თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? ღია უნდა იყოს თუ არა კითხვარი? ასევე მე გავიხსენებდი ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელს კარჰალცერის განცხადებას, რომელმაც თქვა, რომ უკვე კითხვის თვითონ პასუხები და კითხვების თქვა საზოგადოებისთვის წარდგენა, მისი ღიაობა დამოკიდებულია ხელისუფლებაში. ამ კუთხით თქვენი მოსაზრება როგორია? რასაკითხები შეიძლება თქვა იყოს განხილული, რა არ და თქვენი კომენტარი ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა ამ თემასთან დაკავშირებით. აბსოლუტურად დავითანხმები ევროკავშირის საქართველოს, იმიტომ რომ ეს არის საქართველოს ხელისუფლების მიერ მისაღები განაცხადება. შეგახსენებთ, რომ დამაყურებელს შეგახსენებთ, რომ საქართველოს ხელისუფლებამ კითხვარი გასაჯაროების მიზეზად მოიშველია ის, რომ ამის მიმართ არის მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი. და ლოგიკურია, რომ პასუხების მიმართ ეს საზოგადოებრივი ინტერესი კიდევ უფრო მაღალია, ვიდრე იყო კითხვების მიმართ. შესაბამისად, ალბათ თუ ამ ლოგიკას გავყვებით, ყველა ვარიანტი უნდა მოხდარიყო მისი გასაჯაროება. ამას გარდა ეს არ არის რაღაცა ინდივიდუალური გადაწყვეტილების საგანი, ესეთი საკითხი. ამას ჩვენთან რეგულირებს კანონი. და კანონი ცნობს ინფორმაციის და დამალვის, დაფარვის სამ ძირითად შემთხვევას. ეს არის თუ პერსონალურ მოცემებს შეეხება, თუ სახელმწიფო საიდუმლოება და თუ კომერციულ საიდუმლოება. თუნდაც ესეთი რამე ყოფილიყო ამ პასუხებში, შესაძლებელი იყო მისი გასაჯაროება და ამ ნაწილების ასე ვთქვათ დაშტრიხვა, ანუ დაფარვა. ასე რომ აბსოლუტურად გაუგებარია ეს გადაწყვეტილება, რაც ხელისუფლებამ მიიღო. ერთადერთი ალბათ ეს არის რომ მას მოყვებოდა რა თქმა უნდა დისკუსია და მე ვფიქრობ, რომ მოსახლეობის 80% ფარს უჭერს რაღაცას, მინიმუმ ისინი ანგარიშში უნდა ჩავაბაროთ მას და მათ იცოდნენ რა კეთდება იმ მიმართულებით, რასაც ისინი უჭერენ ფარს. დიახ, ბატონიონე, ახლა მნიშვნელოვანია პოლიტიკური ნაწილის განვიხილოთ, რაც რეალურად მსოფლიოში ხდება. ჩვენ ვიცით, რომ ქართული ოცნება 2024 წელს აპირებდა კანდიდატის სტატუსობაზე, ვთქვათ, განცხადის შეტანას და უკვე 2030 წლამდე ელოდა, რომ აი ამ სტატუსს მიიღებდა, თუმცა პროცესები დაჩქარდა, რაც ბუნებრივია, გადის იმ ვითარებაზე, რაც ხდება უკრაინაში, ასევე მოლდოვაშიც. საინტერესო თქვა აი ამ ფაქტორების გათვალისწინება რამდენად თქვა დააჩქარებს იმ პროცესს, ასაც ქვია თქვა ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესი და რამდენად იქნება ეს ერთგვარი თქვა კატალიზატორი ჩვენ შემთხვევაში, საქართველოს შემთხვევაში. თავარი ის არის, რომ ევროკავშირს ახლა არ უნდა დაკავდეს რაღაცა იმითი, რამდენად რაღაც ნაწილი დაკმაყოფილდება, ანუ დაკმაყოფილდა კრიტერიუმის რაღაც არა და ასე შემდეგ. თქვა ეს არ უნდა დაწვრილმანდეს, ესე რომ თქვა ევროკავშირს ჭირდება და ყველა ელოდება, რომ იქნება მამაცი თავის გადაწყვეტილებებში, არ შეეშინდება რუსეთის და პუტინის თავის გადაწყვეტილებაში და ამასთანავე ის მიიღებს პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს. შესაბამისად, აქ აი ეს პოლიტიკური ხვედრითი წილი უფრო დიდია დღეს, ვიდრე რაღაცა ასე ვთქვათ ტექნიკური ნაწილების შესრულება არ შესრულება. ერთი რამე არის მნიშვნელოვანი, რომ კანდიდატის სტატუსის მონიჭება არ ნიშნავს წევრობის სტატუსის მონიჭებას. კანდიდატის სტატუსის მონიჭება ნიშნავს პირობას, რომ საქართველოს გახდება ევროკავშირის წევრი, რაც აქამდე არ არსებობდა. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ეს პირობა თუ კი იქნება, ძალიან მნიშვნელოვანია როგორც თვითონ ევროკავშირისთვის, ასევე ჩვენთვის. ეხლა ჩვენ ვიმყოფებით რაღაცა სიმართლის ფაზაზე, რომელსაც ჩვენც უნდა ვთქვათ, შევაფასოთ ჩვენი თავი და ვთქვათ რა პრობლემები გვაქვს და რა როგორ ვაპირებთ ამ პრობლემებთან გამკლავებას. ევროკავშირსაც დაუდგა უკვე სიმართლეს, რომ შესაძლოა მან მიიღო საბოლოო გადაწყვეტილება და თქვას ხედავს თუ არა უკრაინის, მოლდოვის და საქართველოს მომავალს ევროკავშირში. დიახ, ბატონიონე, მნიშვნელოვანია თქვენ სიმართლის თქმა ახსენეთ, თუმცა ვთქვათ ამ საკითხთან დაკავშირებით კითხვარი შინაარსთან გამომდინარე, ვთქვა რაც გასაჯაროა და ვერ მომნახეთ არის ისეთი ვთქვა შინაარსის კითხვები, რომელზეც აი თუნდაც სასამართლოს თვალსაზრისით, თუნდაც ეკონომიკური ნაწილი, სადაც
კვლევები, რომელიც კეთდება ამ მიმართულებით, ინსტიტუტების მიმართულებით, არც თუ ისე დამაიმედებელია განსაკუთრებით სასამართლოს საკითხი, სასამართლოში მოსამართლეების არჩევის საკითხი. შევავსოთ ეს კითხვარი, ხო? აი ამ კითხვარის პასუხების გადამოწმება რა ეტაპებს გადის? ეს ვთქვათ, მაყურებლისთვის გასაგები რომ იყოს მხოლოდ პოლიტიკური ნაწილია, თუ შინაარსობრივში თითოეულად, ვთქვათ, თითოეულ კითხვაზე გაცემულ პასუხზე უკვე საკუთარ ფილტრში გაატარებს ევროკავშირი, ხო? მნიშვნელოვანი ერთია ჩვენ რაც წერთ, მეორე რეალობა რა არის, ვთქვათ, ამის შეფასების რა საშუალებები და რა მექანიზმები აქვს ევროკავშირს, რომელსაც თქვა ივნისში უკვე გადაწყვეტილების სახით შემოგთავაზებს. ჩვენ არ უნდა გქონდეს ისმის წარმოდგენა, რომ დაუშვათ მარტო ამ კითხვით მიიღება გადაწყვეტილება. თბილისში არის აკრედიტებული ევროკავშირის წევრი ქვეყნების 17 საელჩო, რომლებიც ასევე მუშაობენ იმაზე, რომ აი ამ საკითხებზე კონდეთ თავიანთი პოზიცია და კონდეთ თავიანთი შეფასებები. შესაბამისად, ეს არ არის ერთადერთი ინფორმაცია და ეს არ არის ერთადერთი წყარო, რასაც ეყრდნობა ევროკავშირი. ის ძალიან დიდ ინფორმაციას ფლობს საქართველოსთან მიმართებაში. ანუ არ არსებობს რაღაც საკითხი, რომელიც დაფარული არის ჩვენ და ევროკავშირის ურთიერთობებში. ყოველ შემთხვევაში მე ესე მგონი. კიდევ გამიგარე, ევროკომისია, რომელიც ახლა უკვე იწყებს შეფასებას, ეყრდნობა არა მარტო იმ ინფორმაციას, რომელიც ამ კითხვაში იქნება, არამედ მაგალითად ინფორმაციას, რომელსაც ევროკავშირის დელეგაცია აწვდის და აწვდიდა და მომავალში მიაწვდის საქართველოდან მას. ასე რომ, ერთხელ ამბობ, ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, შეფასება იქნება პოლიტიკური და ბუნებრივია ისინი წარმოადგენენ გარკვეულ პირობებს, სავარაუდოდ ვისი დაკმაყოფილებაც მოუწევს საქართველოს იმისთვის, რომ ჩვენ გადავიდეთ ჩვენი ურთიერთობების შემდგომ ეტაპს. ევროკავშირის გაფართოებასთან მიმართებაში შეიძლება თუ არა რაღაც კუთხით მაინც სხვა ქვეყნების გამოცდილებასაც და აი ამ პროცესს შევადაროთ, იქნება თუ არა რელევანტური, რომ სწორედ საქართველოს, მოლდოვის და უკრაინის მაგალითი შევადაროთ სხვა ქვეყნებს, სხვა ქვეყნებთან პარალელების გავლენათ, თუ შეიძლება თქვა რა პარალელების რა მიმართულებით? ხო, მე ალბათ უფრო მეტად პარალელს გავლებდი დასავლეთ ბალკანის ქვეყნებთან, რომლებიც ჩვენზე წინ არიან ამ პროცესში. და მათ კაი არის ეს გზა, ან გადგიან უკვე. პარალელის გავლების დროს ჩანს, რომ რეალურად ევროკავშირი ძალიან ისე უყურებს ამ საკითხს სკრუპულოზურად და ჩვენ დავინახეთ, რომ იყო შემთხვევები, როდესაც მან ავტომატურად პირდაპირ პირველი მიჯერზე მიანიჭა კანდიდატის სტატუსი, მაგალითად ეს იყო ჩრდილოეთ მაკედონია 2005 წელს. მაგრამ იყო ქვეყნები, რომელსაც უთხრა, რომ ვერ მისცემდა კანდიდატის სტატუსს, იმიტომ რომ მას ჰქონდა პრობლემები, მაგალითად მარცხაჟულების მიმართულებით, ან მაგალითად ორგანიზებულ დანაშაულთა ჯგუფების წინააღმდეგ ბრძოლის ეფექტიანობის თვალსაზრისით. ასე რომ მე ვარაუდობ, რომ შესაძლებელია, როგორც ვთქვი, საქართველოს მიმართებაში და ეს გამოცდილება გამოიყენოს ევროკავშირმა და საქართველოს მიმართებაში კანდიდატის სტატუსის მინიჭების ან მინიჭების გარეშე წარმოადგენს გარკვეული პირობითობა და უთხრა ჩვენს ხელისუფლებას, რომ ამ შეასრულოს გარკვეული ვალდებულებები, რომელიც უშენ გადავიდეს შემდეგ გასაკეთებელ ეტაპზე. პოლარიზება, რადიკალიზება, მწვავე დაპირისპირებები პოლიტიკოსებს შორის და ისაც რეალურად ჩვენს პოლიტიკურ ყოველდღიურობაში ხდება, ეს ყველაფერი რა გავლენას ახდენს ჩვენს შემდეგ ნაბიჯებზე ევროინტეგრაციის გზაზე? უძლებელი ამ ყველაფერმა ხელი შეუწყოს საქართველოს და ევროკავშირის ურთიერთობების გამტკიცებას. და არა მაგ არ არის მარტო ევროკავშირი, ჩვენ როგორც სახელმწიფოს განვითარებას უშლის ეს ყველაფერი ხელს. ამაში უდიდესი წვლილი აქვს, რა თქმა უნდა, პოლიტიკურ პარტიებს, ამაში წვლილი აქვს სამოქალაქო საზოგადოებას, სამწუხაროდ ამაში წვლილი აქვს მედიას, მაგრამ რა თქმა უნდა, პირველ რიგში ამაზე პასუხისმგებელი უპირველეს ყოვლისა არის საქართველოს. რა მოლოდინები გაქვთ? რა შედეგს ვიხილავთ? რისი პროგნოზირება შეიძლება ივნისში და რა იქონიებს ამაზე ყველაზე მეტად გავლენას? სიტუაცია ისე იცვლება, რომ ძალიან ძნელია ხოლმე რა გასამართლებლად, იმიტომ რომ რაღაც ამოდები თვითონ რო შეხვედროდი ჩვენ ვერავინ მეტყოდა, რომ უშოთ საქართველოს ევროკავშირში წევრობის კანდიდატის სტატუსისთვის იბრძოლებდა. ასე რომ ძნელია რამე ეს პირდაპირ თქვა, მაგრამ ამ მოცემულობით, ამ მოცემულობას დღეს გვაქვს ჩვენ, სავარაუდოდ ალბათ უნდა წარმოვიდგინოთ სცენარი, როდესაც ევროკავშირი მიიღებს გადაწყვეტილებას, მაგრამ როგორც ვთქვი, ეს გადაწყვეტილება იქნება დახუნძრული პირობებით, სადაც საქართველოს ხელისუფლებას მაგალითად ეთმია, რომ მოცემულობით უნდა მიხედოს სასამართლო რეფორმას, გახადოს სასამართლო დამოუკიდებელი, წინააღმდეგ შემთხვევაში ძნელი იქნება საქართველო წინ წავიდეს ევროკავშირში. დიახ, და ამ ნაწილშიც მინდა ჩაგეკითხოთ, კითხვასთან დაკავშირებით რა მოსაზრებები ცელდება, ეს ყველა კარგად მოვისმინეთ, თუმცა იყო მოსაზრებები ქვეყნის გარეთ, ხო, არ არის მხოლოდ საქართველოში შიდა ამბები, ასე მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყანა როგორ არის წარმოდგენილი ევროკავშირის სივრცეში, რას ამბობენ ევროპის ლიდერები და ბევრი მწვავე განცხადებაც ვიხილეთ ამასთან დაკავშირებით. მთავარი, როცა შენ დიდ ოჯახში შედიხარ, მისის ოჯახის სხვა წევრების აზრის მნიშვნელოვანია, ბუნებრივია, ხო, შენზე რას ამბობენ? აი ამ კუთხით რა გამოხმაურებებს
ხვდებით და შეიძლება თუ არა რომ საქართველო მაგალითად საკმარისად მუშაობს თუ არა საგარეო მიმართულებით რომ უფრო მეტი მხარდამჭერი ქვეყანა ვთქვათ მხარდაჭერა ქვეყანამ უფრო მეტი და პოზიტიური განცხადება გააკეთოს აი ამ პროცესის მიმართ რაც ევროკავშირში გაერთიანება ქვია საქართველოს მე ვისურვებდი რომ ჩვენს ხელისუფლების ლიდერებს პრემიერ-მინისტრს კონდეს უფრო მეტი პიარ და მეტი ვიზიტი ევროკავშირის წევრ ქვეყნების დედაქალაქებში. დღეს ეს არის დრო, რომელიც არის ისტორიული, მე ვთქვი, არ შეიძლება ამ ისტორიული დროს არ გამოვიყენებთ. ჩვენ ხედავთ, რომ პრემიერ-მინისტრის ბოლო ვიზიტი მე სიმართლე გარდა არ მახსენდება სტადი ფორმელი, რომელიც ევროკავშირის ქვეყანაში არ მოგო ბრიუსელს მომდებრებია, მოგო ევროკავშირის რომელიმე წევრ ქვეყნების დედაქალაქებში. კარგი იქნებოდა, რომ ეს ვიზიტების ინტენსივობა იყოს რაც შეიძლება მაღალი. მეორე მხრივ, ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან დიდი არის კრიტიკა საქართველოს მიმართ და საქართველომ და გადადგას ნაბიჯი და აიღოს ყალდებულება რომ რაღაცებს შეცვლის ამ გზაზე მაგრამ ეს ყალდებულება უნდა იყოს ძალიან მწირი და არა ისეთი როგორც ჩვენ ნახეთ როდესაც აიღოს ყალდებულება და შემდეგ რაღაცები არ გაგიწდა და მესამე საქართველოს აუცილებლად ჭირდება რამე წარმატება და ეს წარმატება ჭირდება იმისთვის რომ იმ ქვეყნებმა ვინც ევროკავშირში არიან და ვინც ცდილობენ საქართველოს ვთქვათ შეყვანას წინ წაყვანას მათ კონდეთ რაღაცა საშუალება რომ ესე ვთქვათ საქართველოს როგორც წარმატებული кейსი გაყიდოთ და ჩვენ მათ უნდა შევუწყოთ მთელი ამ კუთხით და ბოლოს ჩვენ უნდა ველოდეთ ასევე რომ უდიდესი აქცენტი იქნება გადადგმული უკრაინაზე ცერვეს უნდა მივიღოთ როგორც ფაქტი და ჩვენ არ უნდა ვთქვათ რომ რაღაც რა ხდება ეს ყველაფერი ანუ ვიცოდეთ რომ ის რომ დღეს ეს ესპანჯორა გახსნილია არის გახსნილი უცხოდ უკრაინა სამწუხაროდ ამას დაჭირდა უგომრავი მსხვერპლი დაჭირდა უგომრავი ადამიანის დაღუპვა უგომრავი ადამიანის უსაქარო დარჩენა მაგრამ ეს შეზღუდული სანჯერა დღეს არის ღია და ოდესმე გაიგება თუ რა აღარ უნდა გამიწის ამის მიხედვით და ძალიან დიდი იმედი ვიქონიოთ რომ ამ შეზღუდულების ფანჯარას ჩვენ ადეკვატურად გამოვიყენებთ და თქვენ ახსენეთ რომ ეს არის ხალხის არჩევანი რომელიც ჩვენ კონსტიტუციის დონეზე გვაქვს დეკლარირებული და წლების განმავლობაში ურყევინება მოქალაქეები სწორედ ევროკავშირში და დასავლეთში დასავლეთის პროდასალური კურსი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ საუბრისთვის და წარმატებებს გისურვებთ მადლობა კარგად ძალიან